უნდა ვისაუბროთ პროექტის სახელწოდებით ქართული კულტურა დამოუკიდებელი საქართველოს პირობებში 1918-1921-ის შესახებ, რომლის ფარგლებშიც 4 განსხვავებული პროფესიის ხელოვანი, ქართველი ხელოვანი გაერთიანდა. ისინი საქართველოს სხვადასხვა რეგიონში ადგილობრივ მოსახლეობასა და მათ შორის ახალგაზრდა თაობას ხვდებიან და უყვებიან საუკუნის წინანდელი ქართული კულტურის ყოფაზე და მათ შორის რეპრესირებულ ქართველ ხელოვანებზე. Ხატვარი გია გუგუშვილი, თეატრცოდნა ნიკოლოზ წულუკიძე, რეჟისორი გვანცა მეფარეშვილი და მომღერალი ნეკა სებისკვირაძე ერთიანდებიან ამ პროექტის ფარგლებში და სწორედ ეს კვარტეტი არის წარმოდგენილი ჩვენთან სტუდიაში. დილა მშვიდობის, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. რა კარგია, რომ დილას ეწყებთ ჩვენთან ერთად. ნამდვილად ასე არის. მოდით, პირველ რიგში გვითხარით ამ პროექტის შესახებ, იმ სათქმელის შესახებ, რასაც თქვენ გადასცემთ რეგიონში მოსახლეობას. Თქვენ ისნებართვით, როგორც პროექტის პროდიუსერი, წარმოადგენ იდეას, რომელიც ნამდვილად რეპრესირებული ქართველი ხელოვანების წარდგენას გულისხმობს. ეს იდეა გაჩნდა რამდენიმე წლის წინ, როდესაც გვანცას რეჟისორობით გადავიღეთ ფილმი სანდრო ახმეტელის შესახებ. ეს იყო მისი საიუბილეო თარიღისადმი მიძღვნილი ფილმი და იმდენად ბევრ საინტერესო მასალასთან მოგვიხდა შეხება, რომ მაშინვე ვთქვით, რაღაც ხელმისაწვდომი უნდა იყოს უფრო მეტად ეს მასალა ახალგაზრდებისათვის, რომლებმაც შეიძლება რაღაც მომენტში სულ არ დაინტერესდნენ ამ ინფორმაციით, ვერ მოიძიონ და მოდი ჩვენ მივიდეთ ამ ისტორიებით მათთან. ამაში პირველ რიგში ნიკოლოზმა აგვიპა მხარი. Ძალიან აქტიურად აიტაცა ეს იდეა, პროექტის სახელწოდებაც კი მას ეკუთვნის, ასე ვთქვათ. Და შემდეგ ბატონგიას მიუმართეთ, რომელიც სიამოვნებით დათარიღდა, რომელმაც არაერთი არაჩვეულებრივი ფაქტი და ისტორია უამბო ახალგაზრდებს რეპრესირებული ქართველი მხატვრების შესახებ. ეს იყო, ასე ვთქვათ, იდეის ჩანახატი, ასე გაჩნდა და ბედნიერები ვართ, რომ განვახორციელეთ უკვე ორ რეგიონში. და თუ სად არის შემდეგ გაშერება, ამაზე ველაპარაკებთ ოდნავ მოგვიანებით. მანამდე კი ნიკოლოზ მინდა კითხო, აი ფორმატი როგორია ზოგადად ამ პროექტის, აი როგორ წესი, რა ფორმატში მიმდინარეობს ხოლმე შეხვედრები, რაღაცა ტიპის დისკუსია, რომელშიც აუდიტორიაც იღებს მონაწილეობას? Თუ ჯერ აღებენ კარებს, მერე შემოდის ხალხი, მერე როდას ხდებიან, ჩვენ ვიწყებთ საუბარს, სანამ ფილმს ვაჩვენებთ სწორედ იმ ადამიანებზე. ბატონი გია თავისი არაჩვეულებრივი წინა უფროსთაობის კოლეგებზე, მაგალითად გია თუ ყვება 4-ხელზე, ჩვენ ყვებით ახმეტელზე. ყვებით იმ ადამიანებს, ჩვენ პირველი ფილმი გავაკეთეთ თამარ წულუკიძეს. და მერე გაკეთდა ეს არაჩვეულებრივი ფილმები, აი მართლა ძალიან საინტერესო ფილმები, რომელიც რო ნახა ბატონმა ვახტანგ კახიძემ, ისე მოეწონა, რომ თვითონ მოუნდა რომ მუსიკა გაეკეთებინა. ეს რამხელა ღირსებაა ფილმისთვის. და დაამშვენა ეს ფილმი მართლა ბატონმა ვახტანგმა. რობერტ სტურუა ყვება თავისი დამოკიდებულება სახმეტელისადმი და ჩვენ ზოგადად ეხა ყველაფერი ფილმში ხო ვერ მოხდებოდათ, ამიტომ ჩვენ კონტექსტს ყვებით, რომ რა კონტექსტში უწევდათ იმ ადამიანებს ყოფა და ცხოვრება და ვიწყებთ თქვათ ევგენ მიქელაძით და ვამთავრებთ იმ ადამიანებით, რომლებიც ზოგი მარტო იმიტომ დახვრიტეს, რომ ახმეტელის თანამოაზრედ ითვლებოდა ახალგაზრდა სრულიად უდანაშაულო გოგო ბიჭები, რომლებმაც ვეღარ გააგრძელეს ცხოვრება, იმიტომ რომ ვიღაცას არ მოეწონა, რომ ახმეტელი რომ მიყავდათ, ამათმა უბრალოდ ხელი დაუქნიეს. როგორ გადარჩა მისი მემკვიდრეობა? მოკლედ ისტორიები, რომელიც მგონია, რომ უნდა ვიცოდეთ, რადგან რაღაცას ნეობრივი კოდექსის მაგალითებია, რომელსაც რომ მოუყვები ახალგაზრდებს, მერე თვითონ მოუნდებათ, რომ რაღაცა ეგეც საქციელი თვითონ გააკეთონ. და ბედნიერებაა, რომ მოლოდინია დიდი, იმიტომ რომ მაგალითად ეხა ბოლოს ჩვენ სენაკში რომ ვიღავით, უნდა ნახოთ ის უზარმაზარი შენობა, თითო სავარძელზე 2-3 ბავშვი იჯდა და ისხდნენ და გადმოკიდებული ზემოდან და ნუ აი მართლა ტევა არ იყო ხალხის. Da, ei, თქვენი დაკვირვებით, რამდენად კარგად იცნობენ, განსაკუთრებით ახალგაზრდები, აი ამ პერიოდის ქართულ კულტურას, ბატონო გია? გვისალმებით, ჯერ მადლობა ჩვენს ახლა უკვე კოლეგებს, იმიტომ რომ სცენაზე ამიყვანეს. ამიტომ მათთვის ეს ჩვეულებრივი ამბავი იყო. თვითონ მუხტი გაჩნდა ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ რასაც ახლა ნიკა ამბობს, რომ ეს გაჭედილი დარბაზი. ერთია, როდესაც ეს მუზეუმში გაქვს, მეორე როდესაც ინფორმაცია დევს წიგნში, ყველაფერი თითქოს და ვიცით, მაგრამ აი როდესაც ეს პირდაპირ მიდის ლაივში,
Iris pir șehvede. Iris pir șehvede. Han uproxid moment și interactivist forma merți munet bevrat sa interesohte, ba tundați ais mogolili pacti, coțhul deba. Mai în schoarie, iris pir șehvede, rizdo sau barida, mi-i tomate sa ari. Adgilebi sada შეიძლება გამოგჩეს ragața pacti, tundați și roehla, oelamici și ro, Dimitri Ševardadon, sau țari, o cartuli, aramarto cartuli, cartuli, aramet culturizat, plienat, romat, șekna uamra, is idia, rastritat, stresatski, kveba, sa zugadoeba, culturuli, am drus, acmoștaro, se titko, sa manchaierda, ca ce tidi interes. Sănăm, albat sulgașli temas, mai este uitrom, inspirovne bebi, romelic, da, sahala, romelic, sahala, istorie, da, cu asta ubreba, titkmis gacot sahala. A ești salian, e corect, cum da, ca guahta, pataragamo pe nas, cavigef, e co... Magram, ești rat, cum da, ara sahala, în periods, ubrot, ert, patara, remarca, scava, ne caro. Ești araris, marto, în periods, ci dar ce nili represia. Ai scamu vida, mohve bota, samo zdati anc lepšit, samo ci anc lepšit, tuda ce ha, David Kakabadze, stai genius, sunt patru bise, gașoi bebi, academii, da, bevriram, romelc, tu gwekna, sașoi le baragat, detale bise, hicele, ba ceanar te biga, va ghetu. E, scola peria, i se ucualot, arcai, arada, se edguari, hres. S-a interesat natcomis socialismi, moița da s-a gândit hrmat, sudan, zime, pesuips. Am tu văzut asta? Represiv, zero, s-a uprobat, represiv, haos, tauzi, džalat, orat, kmaunt. Da, erti sau kunis, sin, iseverogur, stres, džalat, isahit, gulineba, ruzet. Mi-e tkuirom, ce s-a ochiro, ahal gazda taubasat, debit, ha, ai egreco de bulim, z, tauba, ikneba tu, tauba alfa. Ne ar uiți ramdena tacut gazrebuli matrom, ruset, tandazabuli urtetoba, ara, orieta, sroac, le sroagustos, da, cu aramet, ca ți le bitu proatre. Ho, îți dai cel și roțeți, italii armia și mă uita, sapcio dacă au și nimeni, cenzura, represie, bia și mega și mega. Mi mai interesează, am proiecte spargelepsi. Ho, albat, țalian, mușulomania, isrom, aha, gazda tauba, sutra, tromez, ruset, iaris, teri, aris, saptre, aris, cam sa zgroeli. S-a gândit tema, țara romelic, represie, scanagheb, dar și s-au gândit represie, asta a fost o obiectă cultură. Mă interesează, randinat, apt, escaz rebuli, an randinat, caut, sau variant tema. Eu picro pe istorie, bi, has, am tema, s-a mai zecan sa cu trebuie apelide bagar țari, sa ce le când gaum din arero, absolut, rotcuela, ma, helovanis, și se dă sa priori, biografie și inda prima tare, bi, has, istorie, tesare, sau vedem, am etapă. Am etapă, ola zem tavari, hazi, are Adamiani sugunureba. E ola periat, hle, vedem tavari, geala, tiari, droda, Adamiani sugunureba, romelic, talian, schadihteba, imatiga musulis. Შემდეგ მე მინდა ხაზი გაუსვა აი ამ ორი ადამიანის ორატორობა სცენაზე. როდესაც ისინი გამოდიან სცენაზე, აბსოლუტურად ერთი სულის შეკრა, თუ რა ქვია, ყველაფერს აი აქაუთ აუდიტორია საოცრად აყავთ ხოლში ნიკოლოზის თვისებები და ნიჭი ვიცით ძალიან კარგად, მაგრამ აი ბატონი გია ასაც ამ განსხვავებულ ამბავში. თავიდან დაიბადა სცენაზე, აი როცა გამოდის და მართლა ყובה. არტისტის და ბატონი როგორ გაუ არის რომ არა სიცითლე. დაგიკრავდათ. არა მართლა საოცარი პედაგოგია, საოცარი მხატვარია ვიცით, მაგრამ როდესაც ადის სცენაზე, კიდე თავიდან შეიძლება რომ სხვა კარებები გააღო ამ ადამიანში. შემდეგ გამოვდივართ დარბაზიდან და შეგვიძლია რომ ნახოთ ბატონიას არაჩვეულებრივი ნამუშევრები და იცით როგორი ხიდია იმაზე, რაზე წყვება სოციალიზმზე. უცბად გამოვდივართ გარეთ და რატომ გავხდით თავისუფლები და რა არის აბსტრაქცია და რა შეიძლება დღევანდელ დროში ხატოს მხატვარმა, აი ასეთი სივრცე იშლება ჩვენ წინაშე. და ბატონიას ექსპოზიციის მიღმა იქ მოსულ აუდიტორიას საშუალება აქვს ნახოს თქვენი დოკუმენტური ფილმი, ხო? ნამდვილად. ეს უკვე რაღაც დასკვნითი ნაწილია, ხო? ფილმის მხატვრული სახეც ალბათ უნდა მე როგორც რიგითი მაყურებელი, ესე დავიძაბეთ. მთელი დარბაზი გასუსული იყო. ეხლა ის ფაქტია საკმაოდ მძიმე და თითქოს ვიცით, მაგრამ როგორ არის მოწოდებული. Და რა სიღრმეს მე ეს კომენტარები, ინტერვიუები, ყველაფერი. ესმით უცებ აღმოჩნდება, რომ თურმე არც ისე არ ხეინათ
gadis ez tslebi rogor chven gonia rom da ერთი რამე შეიძლება ვთქვათ ბატონებო რომ უფრო ღრმად შესასწავლია ეს პერიოდი და უფრო მეტი ალბათ რეგიონებში გასვლა არის საჭირო არ შეიძლება ხო მარტო თბილისში იყოს საკმულირებული და გინდა თუ არა თბილისის მუზეუმში უნდა შეხვიდე ხადია ჩვენ გახდით ბორჯომში და სენაკში ამ ეტაპზე რისთვისაც მუნიციპალიტეტებს ძალიან დიდი მადლობა ამ ინტერესისათვის რომ პროექტი განხორციელდა ახლა მიმდინარეობს მოლაპარაკება ჭიათურასთან და მიზანი სწორედ ეს არის რაც შეიძლება მეტ ქალაქს უსტუმროთ და მეტ თაობას ანუ ახალ თაობას მივაწოდოთ ეს ინფორმაცია ხო ჩვენ ბატონკე უნდა აღნიშნა რომ ამ ფილმის ერთადერთი საჯარო ჩვენება სწორედ ამ არხზე შედგა. ფილმი არ არის ჯერჯერობით ხელმისაწვდომი არც ინტერნეტ სივრცეში, ასე რომ საპრემიერო ჩვენება მხოლოდ საზოგადოების მაყურებლის ეთერშია შემდგარი. ფილმიც არის ჩემთვის ერთგვარად მაგალითი იმისა, რომ როგორ შეიძლება რაღაცა ენთუზიაზმი და მეგობრების წამოწყება შემდეგ იქცეს რაღაც მნიშვნელოვან მოვლენად. ასე დაგვიდგა გვერდით მერიის კულტურის სამსახური, ასე დაგვიდგა პირველი არხი გვერდით და დღეს დიდი სიამაყით დავდივართ რეგიონებში და წარმოვადგენთ ამ ფილმს და ახლა ამზადებთ კიდევ ახალ ფილმს, რომელიც ძალიან დიდი იმედი მოქვს, რომ თქვენს ეთერში შედგება პრემიერა კომპოზიტორ გიორგი ჩუბინიშვილის ცხოვრების შესახებ არანაკლებ საინტერესო ფაქტებით გაჯერებული, რომელსაც ასევე განსაიღებს. აჰა, ой, ძალიან შესანიშნავია. თქვენ ახსენეთ ორი შეხვედრა აუდიტორიასთან, სენაკი და ბორჯო. მე მაინტერესებს, აი პატრონ გია მისაუბრა თუ როგორი აურა და გარემო არის უშუალოდ აი დარბაზში და მოხსენების დროს. საინტერესოა რა ხდება მას შემდეგ, როცა თავდება ეს ღონისძიება, ღონისძიების ოფიციალურ ნაწილზე გულისხმობ, ცხადია. შემდგომ თუ გრძელდება რამე სახის დისკუსია, დიალოგი. შეიძლება პასუხი შეგიძლიათ, ნიკოლოზმა ბაზარში არ გადაწყვიტა ხოლმე უცხოება რეგიონის ბაზრებში. მაგრამ სამზადისი ძალიან საინტერესოა, როდესაც ასეთი პოპულარული ხალხი ჩემი კოლეგები და მას ხას უსვა და ცნობენ და აი მოსვლა რო უნდა და ეს დარბაზიც და სიტუაციაც რა თქმა უნდა მათმა პროფესიონალიზმმა განაპირობა მაგრამ რა შეეხება შემდეგ უკვე გამოფენას რა თქმა უნდა ყოველთვის ახლავს შეკითხვები და აი აქ ხაზგასმული სწორედ ის იყო რომ ახალგაზრდები იყვნენ ძალიან ბევრი და შესაბამისად ეხა მაინც ხელოვნებაში მხატვრობა რაღაც მაინც თვალით დანახული სულ სხვა. ესეთი საინტერესო შეკითხვებიც იყო მე კოლეგებია. ერთი მეგობარი შეხვდა სენაკში, რომელიც 40 წელი არ მენახა და იქ ამბავი ატყდა და აბა ახლა აქეთ მომზადდა რა არ ვიცი. საინტერესოდ მიმდინარეობს ეს შეხვედრები, ანუ ახლავს გარდა იმ მუშა პროცესისა უამრავი სითბო და ნუ მე არ ვიცი რა რომ რაღაც აი სხვანაირი ჩამოდიხარ მე რა დავუშვათ სახში მოდიხარ სიკეთით და სიყვარულით სავსე იცით მე მაინც მინდა ხაზი გაუსვა აუდიტორიის ასაკს იმიტომ რომ რაღაცა საკეთებ ყოველთვის ხო საზურა ვისთვის საკეთებ და მე კას კი ძალიან უყვარს თქოს რომ ეს პროექტი არის ახალგაზრდებისთვის კი ბევრს ხვ მე როცა ვხედავ პედაგოგებს შუახნის ქალბატონებს უკვე აი ატირებულებს მართლა და 60 წელს მიტანებულ მე ხვდები რომ ეს არ არის მარტო ახალგაზრდათა იმ ადამიანებმა ძალიან კარგად იციან ეს ისტორიები ხა როცა ნიკა ყובה ნიკო ნიკოლაძეზე ეს ქალბატონები აყვებიან ხოლმე მას ხან წელში შევლენ ხან რაღაცა ისტორიის დეტალში გასაგებია რომ მათ იციან ეს ყველაფერი მაგრამ ნახეთ რა არის მნიშვნელოვანი მოვიდნენ თავიდან მოისმინონ ეს ყველაფერი ახლებური გადაადგენს ეს მონაწილე ამ ყველაფერს ეს არის ჩემთვის პირადად ძალიან მნიშვნელოვანი ერთი ლირიული ინტერმეცო ყველგან ძალიან სასიხარულოა რომ ჩავდივართ და ვაჩვენებთ ამ ფილმს და ვსაუბრობთ უბრალოდ ჩვენ ძალიან დიდი სურვილია რომ ეს ფილმი ვაჩვენოთ ახმეტელის სოფელში მის მხარეში არაჩვეულებრივი მუზეუმია არაჩვეულებრივი თანამშრომლები ძალიან უნდა კი ქონდა სიღნაღის რაც მუნიციპალიტეტთან საუბარი მაგრამ შეფერხდა მე ისევ განახდა ისევ შეფერხდა და იმედია რომ მოგეხმარებიან იმაში რომ ერთხელ და სამუდამოდ როდესმე ვაჩვენებთ ამ ფილმს და გააქტიურდებიან ისინი ისე ბატონიკა ნენაცოლე ძალიან გვიშველა საქართველოს კინიგზამაც
შეფერხებაზე გამახსენდა. შორიმანძილები არსებული ვითარებით. არა, იმიტომ რომ ჩაი მაშინ ჩამოიშალა ეს ფედობა საფთხის წინაშე იყო პროექტი, მაგრამ ნუ აი არა ერთხელ თან. იცი რა, აი ღმერთი წყალობს ამ პროექტს. ხვალდილით მივდივარ ცენაკში, ვთქვათ. Cina dghi ghame uke gaviget ro gai daiketa rikoti da biletebi ar ari me da kia vart rusudan petriashvilis arachveulebriv gamopenaze da ikve modis irine khizanishvili chveni megobari da iskas ro utkharit ro ese dghis da im tsuchi chventvis gachna adgilebi da dasvedit matarebe shamdor kinigzas kas da itsera momavali proekti kho esets mishnolovani მადლობა მეგობრებო, ძალიან დიდი იმისათვის რომ იყავით ჩვენი გაცემის სტუმრები, ნამდვილად ძალიან დიდი პატივია ჩვენთვის თქვენი მასპინძლობა. მაყურებელს მინდა კიდევ ერთხელ შევახსენო რომ საუბრობდით პროექტზე სახელწოდებით ქართული კულტურა დამოუკიდებელი საქართველოს პირობებში, რომლის ირგვლივაც გაერთიანდა 4 შესანიშნავი ხელოვანი და სწორედ ისინი იყვნენ ჩვენ გაცემის სტუმრები და მადლობა მათ ამისთვის განსაკუთრებული ჩვენგან. დიდი სიყვარული პატივისცემა და წარმატებები მოკლედ მიიღეთ ჩვენგან და